სიმთვრალეში რა გაგიკეთებიათ უცნაური? არ მახსოვს საერთოდ სიმთვრალეში რა გამიკეთე. ეგ დღე. ისე სვამთ ხოლმე? კი. რას სვამთ? კონიაკს. კონიაკს. და კონიაკს უცნაური არაფერი გაუკეთებია თქვენს ცხოვრებაში? არ კათიშის გარდა მახსოვს არა. რას გაუკეთებია და მაგ. კათიშის გარდა არა. ძმაკაცებს არ მოუყოლიათ? ეგეც თვალები იყვნენ. ანუ ადეკვატური აი შენ რო მაკაცის სახლში მიდიოდა თავის სახლი ეგონა. ეგ არ მახსოვს. ჩემ დაბადების დღეზე. იმ დღეს რა დალია? კონიაკი. მხოლოდ კონიაკი? მხოლოდ სამი ბოთლი. მხოლოდ სამი ბოთლი. კი. მერე როგორ გაგრძელდა? მივიდა ძმაკაცის სახლში? არა, მამა ჩემმა გამოიყვანა, მამა ჩემს სახლში მიყავდა და სად მიდიხარო. და მეორე დღეს დილით მათემატიკა მქონდა 9 საათზე. ისო იყო მათემატიკაზე? არა, მე ვიყავი. ვეღარ გავიგე, რომელი იყო მთვალი? ორივე. და ორივე ძმაკაცის სახლში მიხვედით? ცდილობა გქონდა. ხო. მე მინდოდა ჩვენი სახლი გვეგონა და მაგიტო. თქვენი სახელები? იაგო. იაგო, თქვენი? გიგი. გიგი? კარგით, მადლობა ბიჭებო, კარგ დღეს გისურვებთ. ნახვამდის, ასევე.